ეკაბესელია ეგრეთ წოდებულ სუსის კრებსების საქმეზე დაზარალებული სტატუსი მიენიჭა პარტიას სამართლიანობისთვის ლიდერის თქმით. სატელეფონო საუბრების დიდი ნაწილი ეხება იმ პერიოდს, როდესაც ის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის პოსტს იკავებდა. ბესელია შეფასებით ეს გაცილებით უფრო სახიფათო არ, რადგან პოლიტიკური თანამდებობის პირების მოსმენა კიდევ უფრო ამძიმებს დანაშაულს. მისივე თქმით, დანაშაულის კვალი სახელმწიფო სტრუქტურებამდე მიდის, რის გამოც ეჭვობს, რომ გამოძიების ფარგლებში პასუხისმგებელი პირები გამოიკვეთონ. ცნობისთვის 2021 წლის 13 სექტემბერს ეგრეთ წოდებული კრებსები გავრცელდა, რომელიც სავარაუდოდ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ უკანონო ფარული მოსმენა მიყურადების და თვალთვალის შესახებ 58000-მდე ფაილს შეიცავდა. აღნიშნული დოკუმენტები სუსის მიერ ფარული მიყურადების გზით პოლიტიკოსების, სასულიერო პირებისა და ჟურნალისტების მოსმენას და თვალთვალს უკავშირდება. Ეს არის ჩვენი ხელისუფლების პერიოდში ჩადენილი და საკუთარი კომიტეტის ხელისუფლების და საკუთარ ხელისუფლებაში კომიტეტის თავმჯდომარეს, პარლამენტის თავმჯდომარეს, პრეზიდენტს, ელჩებს, ყველას რო უსმენ ჟურნალისტებს, აღალაპარაკობდა, ნუ სასულიერო პირები ხო საერთოდ, აი ამ მასშტაბის თვალთვალი და კონტროლი, არ ვიცი, არც მახსოვს ესეთი იყო წინა პერიოდში, როგორია უკანო ჩანაწერი, მაგრამ მასშტაბურად ეს რაც ახლა დაიგო, უკიდურესად შემაშფოთებელია და უბრალოდ ამის მიჩუმად ვარ, შეიძლება მათ ამაზე უნდა გავაგრძელოთ მოთხოვნა, რომ პასუხი აგოს ვიღაცამ და ეს უნდა დამთავრდეს ეს კოშმარი. Საპარლამენტო ოპოზიცია ომბუდსმენის არჩევის საკითხთან დაკავშირებით არასამთავრობო სექტორს შეხვდა. სახალხო დამცველის არჩევის საკითხი ევროკომისიის მიერ კანდიდატის სტატუსის მისაღებად განსაზღვრულ 12 პირობას შორისაა. რეკომენდაცია ახალ სახალხო დამცველად დამოუკიდებელი პირის დანიშნვას ითვალისწინებს, რაც გამჭვირვალედ მოხდება. ამავე დათქმის მიხედვით, ომბუდსმენის სამსახური უნდა იყოს გავლენებისგან თავისუფალი. ცნობისთვის, ნინო ლომჯარიას ომბუდსმენის პოსტზე ვადა დეკემბერში ეწურება. მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით, ახალი სახალხო დამცველი პარლამენტმა 90 ხმით უნდა აერჩიოს, რაც იმას ნიშნავს, რომ ქართულ ოცნებას ამ პროცესში ოპოზიციის ხმებიც დასჭირდება.